ძვირფასო ტელემაყურებლო, მინდა მოგილოცოთ შობა და დამდეგი ახალი წელი. რა თქმა უნდა, საზეიმო დღესაც დღეებია, მაგრამ ქრისტიანისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს შობის აღნიშვნა, იმიტომ რომ ჩვენი მაცხოვარი ქრისტე ჩამოვიდა ზეციდან, ჩვენთვის იშვა, რათა ადამიანი, რომელიც არის სიბნელეში ცოდვის გამო, გაანათლოს და მისცეს ცხოვრების აზრი. ამ დღესასწაულში გილოცავთ თქვენ შობას და ახალწელს და გისურვებთ, რომ ამ 2015 წლის განმავლობაში ყველა ჩვენთანგან გაგვეღოს ჩვენი გული იესოსათვის. იესო შემოვა და ჩვენს ცხოვრებას, რომელიც ძალიან ხშირად არის არასასიამოვნო, იესოს შეუძლიათ მოაგვაროს, დაალაგოს. გისურვებთ ყველაფერს კარგს და ისე როგორც ჩვენ წინაპრებმა დაგვიტოვეს ეს ტრადიცია, რომ შობას ულოცავთ გოზინაყით, რაც ყველაზე თქმულია თაფლი და კაკლით, ასე თქმულად დამიბერდით. მრავალს და